სამი თვის განმავლობაში ექვსი ინსულტი და ირაკლი გადარჩა. მიმანიშნე, რატო ტირიხარ? ადგომა გინდა? 62 წლის მცხოვრები, რომელიც 30 წლის განმავლობაში ხალხისთვის პურსას ცხობდა, დღეს საწოლს არის მიჭაჭული. სხეული აღარ ემორჩილება, თითებს ვერ შლის, სიტყვებიც აღარ ამოსდის პირიდან. ამ ეტაპზე ჩემთვის რთულია ის, რომ მე ჩემ მეუღლეს ამ მდგომარეობაში ვუყურებ და პლუს ყოველ წუთს ვფიქრობ ჩემ შვილზე, რაც არ ვიცი ჩემს ცხოვრებაში რას მოაქვს, რომელ დღეს რა მოაქვს და რა იქნება. მის ცოცხალია და ის იბრძვის. ახლა ირაკლის სჭირდება რეაბილიტაცია, მედიკამენტები და მოვლა, რომ მოძრაობა დაიბრუნოს და კვლავ ფეხზე დადგეს. დავეხმაროთ ადამიანს, რომელიც მთელი ცხოვრება პურით ჰკვებავდა, მიიღოს სიცოცხლის შანსი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.